Mogesalme bit chemo megobrebot, arosarhis tumrebot, arosarhis camom terebo, chen vim opebit arosarhse, medat quen, dat quen fis gaishleba, sruliet ahali taro, chem tuis ahali, ushin gamo mixavna, ertma, chemma, megobarma, zalien saquarelma, kalbatonma, da minda akedan, madloba gavuzavno, manana, urmesi madloba, chemo argo, chemo, nici ero calbatono, aseti zirpasi saciu Christuis. Hmert ma heli mogi martot, hmert ma jam telat gam opot, sulț armat ebul gzaze gat arot. Es ce sa nici navi saciu care cem tu si hot, zalian, zalian roit uen aseti pozitivis, momtani, cem so jaxi, pozitivi ce muitana, siharoli ce muitana, gahime poli vatvali repti, da esuque bers nici navs, esuque saciu caria twiton. Aramarto titon taro, aramet is pozitivi, romelis tkuen gamu mixavnet me, gushin sagamos, urmesi madloba, chemok argo kalbatono, urmesi madloba. Aiese, es sitqebi arts, ai arari sakmarisi, im madlobebis gamu sagatavat, rasats mevgznob, chemi, aiam, kalbatonis, megobris imart. Didi madloba, manana, didi, urmesi madloba. Pes minda. Roest aro, ასე ვთქვათ, დავტესტოთ ტაროს არხზე, ჩემო მეგობრებო, ჩემი არხის გამომწერებო, ჩემი არხის სტუმრებო, დავტესტოთ ახალი ტარო. აი ეს ასე გამოიყურება, ნახეთ, როგორი ყუთია. დავიწყოთ, ესე იგი, ვსაუბრობთ რაზე. ჩაფიქრებული სიტუაცია. Misi განვითარება. Გამოსავალი. Გამოსავალი, რა გამოსავალი ჩანს აქედან? Აბა ვნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ? Ესე იგი, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, ხუთ პოზიციად. Ეხლანდელი სიტუაცია, როგორ ჩანს? Პირველი. Მეორე, წარსული. Ცოტა წარსულსაც გადავხედოთ. Იმიტომ რომ რაც ეხლა ხდება, შეიძლება ეს წარსულის გამოძახილიც იყოს. Წარსულის, ასე ვთქვათ, კუდის მოქნევა. Და რატომაც არ უნდა გადავხედოთ წარსულს. Მესამე. Ეხლანდელი სიტუაციის გაშიფრა, ხო, ეხლანდელი სიტუაციის გაშიფრა. Ეხლანდელ სიტუაციას როგორ ხედავს? Მესამე. Მეოთხე. Სიტუაციის განვითარება. Მეხუთე გამოსავალი ამ სიტუაციიდან. Აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. Მიმდინარეობს ტაროს გაშლა და ახალი დასტაა თქვენს წინაშე. Პირველი. ეხლანდელი თქვენი სიტუაცია. ნახეთ რამდენი რამე ჩანს აქ. აქ ჩანს სკანდინავიური, აი პირველად ვშლი. Მეც ძირითადად ფიგურები არის სტანდარტული, როგორც ტარო რაიდერში, ისე უბრალოდ სხვა შესრულებაა, სხვა ნახატებია. Და დამატებულია რაღაცა ნიუანსები, რაღაც სიმბოლოები. Აი აქ მაგალითად, ეს არის მეცხრე არკანი. Აქ არის დამატებული სკანდინავიური რუნები. Აი ესე. Აქ ჩანს პიროვნება, რომელიც რაღაცა გზებს ეძებს. Გზებს ეძებს რა გამოსავალს დაადგეს, რა გზას დაადგეს. Აგრეთვე ეს ადამიანი არის, აი რო იტყვიან, გამოცდილებებით დაჭკვიანებული, დაბრძენებული, დასერიოზულებული ადამიანია, დაფიქრებული ადამიანია და ფიქრობს, რომ ეს გზა აუცილებლად იქნება, აუცილებლად გამოჩდება, რაღაცა შველა, რაღაცა იქნება, აუცილებლად. Აქ ჩანს კიდევ ფორტუნა, ბორბალი, ბედის ბორბალი. Ადამიანს აქვს ღიმილიანის სახე, იმედით უყურებს თავის ცხოვრებას, აგრეთვე კვერთხიც უჭირავს ხელში. კვერთხი ეს უკვე ძალა, ეს უკვე საყრდენი, ეს უკვე გაძლიერება. Აქ კიდევ შეიძლება რისი თქმა, სურვილის ასრულება, მონდომებით. Სურვილის ასრულება, კი ბატონო, ესეც შეგვიძლია ვთქვათ. Ესე იგი მეცხრე არკანი. Მართალია ნელა მიმდინარე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დასახული მიზნისკენ მსვლელობა. Აი ესე. Მეორე, წარსული.
ნახოთ მეორე სად იყო, აი აქ, მეორე წარსული. Ეს არის ეს არის ქალბატონი ხმლებით, ხო? Princess of Swords. Kali ხმლები, დედოფალი, ხმლების დედოფალი, მოკლედ. Აქ ცოტა სხვანაირად არის, აქ წერია პრინცესა და სხვა არკანებში, სხვა დასტაში არის უფრო დედოფალი, ხმლების დედოფალი. Აი, ასეთნაირად არის წარმოდგენილი ეს ქალბატონი, ნახეთ. Ეს ქალბატონი მართალია ხმალი ჩაგებული აქვს, ანუ ბრძოლის ჟინი, ბრძოლის რაღაცა ის, მაგრამ სხვანაირად ერევა სიტუაციაში. Სხვანაირად ჭოგრიტით ათვალიერებს ყველაფერს, ცხვირს ყოფს სიტუაციებში. გესმით? Ეს არ არის ბედნიერი ადამიანი. Არ ითქმის ამ ადამიანზე, რომ ბედნიერია. Da, ასეთნაირად ცდილობს, რომ სხვებს გაუფუჭოს საქმე. Შემართული აქვს, ასე ვთქვათ, იარაღი. Გადატანითი მნიშვნელობით ვამბობ, შემართული აქვს იარაღი, რომ ნებისმიერ დროს ის არის მზად, რომ აი გააფუჭოს საქმე. გესმით? Აი ასეთი პიროვნება ჩანს თქვენს წარსულში. Situațiurat vizahis, situația romelzedat vitodiron tkven ai arasa survel situația și mugiciat arsul și opna. Mă gândesc că scot arsul și agarariu, că arsul și arsul și darcea, ehlaris atmo. Mesame, ehlandele situații, ca și prav, n-a hot ca și prot, ehlandele situația. Ehlandele situația, ki aseti chans, uprom șvidopian, upro dat narebul, upro dam șvidebuli. Da, tan nahit rogori situația, momavlis perspectiva, ki batono, elaperi, helis gulzegaut, icit raksurt, magram aris ești momenti, rom tsar sulis ambebi, tot arihos, gishlit hels. Arsulis ambebi, romeit ცოტა aram aria ცოტა am arsul ma titkos kudi moiknia, nu ragaț nairat gabrk olept es arsuli. Ho gesmit, ragaț iset saput zvelzea es, rugurgit hrat, es tkveni momavali, iset ისეთი საღრდენი, არამყარი საღრდენი აქვს ამ თქვენს მომავალს, გესმით? Და მყარი იქნება იმ შემთხვევაში, თუ თქვენ წარსულის რაღაცა საკითხებს მოაწესრიგებთ და გაითვალისწინებთ. Აი ასე, ასე ვიტყოდი მაგალითად. Მეოთხე, სიტუაციის განვითარება. Როგორ განვითარდება სიტუაცია, რომელშიც თქვენ ახლა იმყოფებით, ნახოთ. Სიტუაციის განვითარება, მშვენიერი რაღაცა ჩანს აქ. Როგორც ასეთი სიტუაცია, სიტუაცია თითქოს მშვიდობიანად, სიტუაცია და თქვენ, მოდით ასე, გავასულიეროთ სიტუაცია. Სიტუაცია თქვენთან მიმართებაში ძალიან მეგობრულად ჩანს. Ღებულობთ თქვენ და თქვენ ღებულობთ ამ სიტუაციას. Თითქოს მოგწონთ ეს სიტუაცია და ამ სიტუაციაში ყოფნა. Მოდით ახლა განვიხილოთ როგორც პირადი ურთიერთობა. თქვენ და ის, თქვენ და ახალი ნაცნობი. Აი ასეთნაირად ჩანხართ თქვენ, მოგწონთ ეს პიროვნება. Მოგწონთ ეს პიროვნება, აზრების სულის გაზიარება, რაღაცა გულით, მოგწონთ ფიზიკურად, მოგწონთ სულიერად, მოგწონთ. Ეს არის ერთი ნახვით შეყარება. ერთი ნახვით შეყარება. Მოდით შევხედოთ ერთი რამდენად. А, თუ ბოლომდე ჩავიკითხო ჯერ. Მე ხუთესაც ნახავ გამოსავალი სიტუაციიდან. Ესე იგი, რა სიტუაციაზე საუბარი? Რა სიტუაციაზეა საუბარი, ნახეთ? Წარსულის ამბავი. Sati cu țarsuli, meore, meore, ai es, țarsuli. Țarsuli se ambavi, romei, sot aricos, ai, mă gaitat, rovit cu tromirom, bombze zis, bombze uțev schovreba, ai ragați, nebis metro, șele buda apet kebuliho, șele buda apet kta gideuați, magram, aramgonia, esu pro, șișit, da, zrțolvit, da, mori debit, gavlilit, lebia. Tkveni, tkveni tsarsuli, romeli es tsarsuli, romeli ts ragatsnairat sul ragats arasasurvel leitmotivat ga miqveboda tkvens tskhovrebas. Su pikriani, rogor viknebi, ranairat viknebi da ase shemdeg. Rats shekheba es pirveli arkani, tkven ekhlandeli tkveni mdgomareoba, es aris ukve rogorc gamosavals ezebt tsarsulis, ai aseti tsarsulis dasasurulis mere, gamosavlis zebna. Მოდით შევეკითხოთ ამ პირველ არკანს. Გამოსავლის ძიება, ვნახოთ გზა. Გზა. Თქვენ ჩანხართ ისეთი ადამიანი, რომელიც სამყაროს ძალიან უყვარს.
ძალიან უყვარხართ თქვენ სამყაროს და გამოსავალი შეიძლება ისე უცბად არ გამოჩნდეთ, მაგრამ ესე იგი სკანდინავიური რუნები არის აქ ძალიან ბევრნაირი. ეს არის მატერიალური კეთილდღეობა, გამარჯვება, სამყაროდან დახმარება, შეწევნა, იცით რა არის, როგორი რაღაცა, ჯერ რაღაცა პერიოდი კიდევ გიჭირთ, აი ერთი გაიხსნას გზა და მერე უკვე წავა და წავა, ეს იმით, აი კარგად წავა, კარგი რაღაცები მოხდება მერე. აი აქ ჩანხართ თქვენ ასეთნაირად. ეს არის ძალიან ისეთი სუფთასულის ადამიანი, რომელსაც ყველას ისჯერა. იმიტომ რომ თქვენ ხართ ესეთი. აი ესე. სამყაროს უყვარს ასეთი ადამიანები და ეხმარება. შემდეგ მეხუთე გამოსავალი სიტუაციიდან. სიტუაციიდან გამოსავალი. ოთხიანის თასები. კი ბატონო, ოთხიანის თასები, ეს ისეთი სიტუაცია, როცა ადამიანი გრძნობს, რომ ეს წარსული დამთავრდა, აი ესეთი წარსული, მაგრამ რაღატომღაც მაინც გეფიქრებათ, ხო? გეფიქრებათ და გაიხსენეთ ის აქსიომა, სამყაროს მიერ დაუწერელი კანონი. რაზედაც ფიქრობთ, იქ ხართ, ვიზედაც ფიქრობთ, იმის გვერდით ხართ. თქვენ რომ გეფიქრებათ წარსულზე, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ისევ რაღაცნაირად იზიდავთ ამ თქვენს წარსულს. არადა ეს წარსული იყო ისეთი, რომ თქვენ ბედნიერად არ იყავით. აი ნახეთ, თქვენ ბედნიერად არ იყავით ამ წარსულში, ხო ესეა? და რატომ გეფიქრებათ წარსულზე? აბა ვნახოთ გამოსავალი. გამოსავალი არის ის, რომ ეს მოიშოროთ, აი ეს გამოისწოროთ ეს თქვენი ფიქრები, გამოისწოროთ ეს თქვენი განწყობა, უფრო პოზიტიურ პალასაზე რომ გახვიდეთ. ხო შეიძლება საკუთარ თავში მოუძახოთ, რომ ეს ფიქრები არაფრის მომტანი არ არის და იყუროთ წინ. იმიტომ რომ ჩვენ ხო ჩვენი ცხოვრების სცენარისტები ვართ. ჩვენი აზრებით ჩვენ გეგმავთ ჩვენს ხვალინდელ დღეს. ჩვენი აზრებით ჩვენ ვქმნით ჩვენ ხვალინდელ დღეს. ვნახოთ თქვენი ხვალინდელი დღე. თქვენი ხვალინდელი დღე უკავშირდება თუ არა პიროვნებას. უკავშირდება თუ არა პიროვნებას, რომელიც თითქოს აი ეს გამოიკვეთა, ესე იგი თქვენი ხვალინდელი დღე, რომელსაც თქვენ ეხლა ვერ ხედავთ, გესმით? და აი ეს არის პრობლემა, ემოციური პრობლემა არის თქვენი. ემოციური პრობლემა, იმდენს ვერც ხვდებით, ნახეთ, იმ რა კარგი ნახატია. იმდენს ვერ ხვდებით, რომ ეს ყველაფერი არის წარსულში. ნახეთ, ხმლები, ეს არის სიტუაცია, ლოგიკა, აზროვნება. სიტუაცია, რომელიც უკვე გამოიარეთ, ეს არის წარსულში. თქვენ ზურგს უკან არის ეს ყველაფერი და თქვენი აზრებით ისევ აცოცხლებთ თქვენს გონებაში აი ამ რაღაცა წარსულს. გამოდით ამ წარსულიდან. შეიძლება ეს წარსული, თქვენი ფიქრები უკავშირდებოდეს პიროვნებას. ესეც არ არის გამორიცხული ამ პიროვნებას. ნახეთ, ხმალა მოღებული ადამიანია. ცოტა აგრესიული ადამიანი, ცოტა არ იყოს შიშით დგეხართ ამ პიროვნების მხრიდან მიმართ და რა თქმა უნდა, ეჭვი არ მეპარებოდა, რომ ასე მოხდებოდა ყველაფერი. თქვენ უკვე სამშვიდობოს ხართ. ჩათვალეთ, რომ სამშვიდობოს ხართ, რომ ფარველი ანგელოზი, რომ ნათელი ძალები შემოვიდნენ თქვენთან, თქვენს სივრცეში. აი სამიანის თასები. თქვენი მეგობრები, თქვენი ნაცნობები, თუ ვინც არიან ოჯახის წევრები, დგანან თქვენს გვერდით მენტალურად, ფიზიკურად, გამხნევებენ. აქ ჩანს უკვე იცით როგორ სიტუაცია, კმაყოფილება და ეს კმაყოფილება ბადებს კიდევ სხვა კმაყოფილებას. აი ზუსტად მაგას ვიცახი. ნეგატიური ფიქრები ბადებს ნეგატიურ მოვლენებს, პოზიტიური ფიქრები ბადებს პოზიტიურ მოვლენებს. ეს არის ის სიტუაცია, როცა თქვენი პოზიტიური აზრებით, თქვენი პოზიტიური განწყობით იზიდავთ პოზიტივს და ბედნიერებას. ეხლა შევხედოთ, ჩავეკითხოთ ეხლა თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი. აი ეს იყოს როგორც ზღვარი თქვენს წარსულსა და მომავალს შორის. აი ეს კედელი. ვნახოთ აბა თქვენი მომავალი როგორ ჩანს. თქვენი მომავალი. დროდადრო პერიოდულად შეიძლება ისევ გაგიჩნდეთ ნოსტალგია, იმიტომ რომ ეს აზრები საერთოდ ისეთი რაღაცაა.
tu charge ჩვენს twinshi, misi amogdeba ძალიან ძნელია. Nostalgiaze saubari ak. Tveni pikrebi qopil partnyorze, qopil urtiertobaze da ragats gulisqletaze, rom rogor gavida tveni tskhovrebidan da rato gavida tveni tskhovrebidan ragats gulisqleta gakvt ase shemdeg. Magram am qvelapes ise kargat chaanatsrebs ai situatsia tskhrianis tasebi chemo megobro tskhrianis tasebi is ari materialur ketiltkheoba. Zalian magari, zalian kargi shetsevna. Karieruli zrda სამსახური ხელფასი დასაქმება კიდევ რაღაცა სხვა გზებით რო გამოჩნდება ისეთი წარმატება ჩანს ისეთი ბედნიერება ჩანს ოჯახის დონეზე თქვენთან ერთად კიდევ სხვებით ზეიმობენ ამ ამბავს რომ აი დაგავიწყებთ ყველაფერს გესმით აი რაც ჰქონდათ აქამდე საფიქრალი თქვენ დაგავიწყებთ იმ წარსულსაც რომელიც წლების მანძილზე აი გიღრნიდათ გოლს ეს არგანი არის ბედნიერება, ეს არის კმაყოფილება. კმაყოფილება ყველანაირად, მატერიალურ დონეზე, მენტალურ დონეზე. თქვენთანაც ხარობენ ადამიანები და გაიხარეთ თქვენც. რატომაც არა. თქვენ გადიხართ ახლა ისეთ პერიოდს და ვიტყოდი რომ თქვენ დამსახურებულად იმ აი მოიპოვეთ აი ეს სიმშვიდე ეს ბედნიერება აი ამ წარსულის ფონზე და ეს წარსული ვინ შეგიქმნათ ნუ ეხლა აღარ მინდა უკან დავრუნდე ეს წარსული შეგიქმნათ ან პიროვნებამ ან მესამე პიროვნებამ ან და საერთოდ ისე ჩვენ სიტუაციებს ადამიანები ერთმანეთს ვუქმნით და ეს სიტუაცია მე ვფიქრობ რომ თქვენ ადამიანმა შეგიქმნათ წარსული სიტუაციაზე ვამბობ წარსული სიტუაციაზე ადამიანმა შეგიქმნათ და თქვენ რომ თავს ვერ აღწევდით აი ამ ადამიანმა ამ არასასურველ ადამიანმა რომელიც ძალიან ყოფდა თქვენ ცხოვრებაში ცხვირს ძალიან აფათურებდა ხელებს და აგრეთვე სულ მუქარა და სულ არასასურველი დამოკიდებულება მისგან ეს ყველაფერი არის წარსულში გაიღიმეთ გაიღიმეთ თქვენ გელოდებათ ბედნიერი დღეები. ჩვენ ვისაუბრეთ რაზე? ჩაფიქრებულ სიტუაციაზე, მის განვითარებაზე და გამოსავალზე. გამოსავალი აი ასეთი იქნება. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, შეაფასეთ ვიდეო და ლაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის და არასდროს და არასდროს არხის წარმატება განვითარებისთვის. აგრეთვე შემიფასეთ ახალი ტარო, რომელიც შემომიბზანდა აი ასეთნაირად ზვირფასი ქალბატონის ხელით. აი ესე შემოკარგებო, ხო, შემიფასეთ ტაროც. აი ესე. დიდი მადლობა შემოკარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. Rom იწერთ ტაროს არხს და ვისაც გამოწერილი გაქვს ტაროს არხი, დიდი მადლობა ყველას თქვენ. Მადლობა თქვენ ყველას. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარსის სურვილთათვის შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მესიჯეთ და ვთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამიკავშირდეთ და ვთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. როგორ კარგად მოხს დაზეპირებული სიტყვები. ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. იცით რატომ დავიზეპირე კარგად? იმიტომ რომ კარგი სიტყვებია და ყველა სჭირდება ღვთისშეწევნა და ბედნიერება. დალოცვა კი ძალიან ადვილად ითქმის და ადვილად დამახსოვრებადია. მინდა გისურვოთ მართლაც წარმატებული დღეები, ჩემო კარგებო, ჩემო მეგობრებო, დიდი ბედნიერება. ისეთი ბედნიერება თქვენს გულს რომ გაეხარდებ, აი ისეთი ბედნიერება. და სულ მშვიდობიან და წარმატებულ გზაზე გევლოთ. მომავალ შეხვედრამდე.